გამარჯობათ მეგობრებო. და პირველად ჰაკებით ვარ. არავინ არ იცოდა. ნუ, აქამდე არ ვამბობდი. ნუ, მერდევრეს შერიფს ვთამაშობთ რეზისთან ერთად. გამარჯობათ მეგობრებო. აი, ანუ განახებთ მე როგორი ჰაკი მაქვს, ანუ ბევრი რაღაცა მაქვს, მაგრამ რეზიმ მითხრა ძალიან ბევრი რაღაცა არ ჩართო, არ იქნება ეს სწორი. კიდევ აქ, ანუ კულდაუნი აღარ მექნება, მაგრამ არ მინდა მაგის ჩართვა. კაი, დავიწყეთ. მეგობრებო, მას აქვს ავტომატური დამიზნება. ხო, აი ეს რაღაც. ანუ ანუ ხო, ამ წრეში თუ ვინმე იყო, ეგრევე თავში ხვდება. ანუ ეგრევე. აი და კლავს და კიდე მარტო იმას ჩართავს კიდე. წამოვთხი ოთხზე, იმიტომ რომ ის მაქვს. წამოვთხი ოთხზე. აუ შენ მოდი კაი აქეთ. აბა რა, სამნი ვართ. მოვიდეს ის ტიპი. მეგობრებო, იქით ოთხი იმით არიან ტელეეთი. ხო, ჩვენაც. მეგობრებო, კაი. იმედი მაქვს ბევრი მოვლა. მოდიან, მოდიან. აბა რა, მეგობრებო. რამდენი კაცი ვართ? მეგობრებო, ერთი კომპითია. ხო, ერთი კომპითია. არიელი, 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 არიელი. მეგობრებო, ეხა ნახეთ, ეხა ნახეთ რა ეხა ნახეთ. ყველა ტიპს ხედავ, რამე ჩემი მეგობრებო, მე ძალიან გამიჭირდა და ვყურე. მეც. არა, არა, არა. ვერ მოძრაობ. მეგობრებო, გაგვიჭედა. ვერ მოძრაობ. ნუ ჩემთან ჩაიწვეს ცოტა ხნით, მალე ისევ გაითიშე. ნუ მოვიგეთ ერთი რაუნდი. ჩემთან მეორე ჯერაც არ დაწყებულა, მეგობრებო. მე კიდე აქ მხარეს ვარ. გავარტყი. თავიდანვე დავიწყოთ ვიდეო. თუ იყავ. სო მეგობრებო. მოვიგეთ მეორეც. ჯანმრთელობა. მადლობა. გთხოვ ეხლა მაინც შემეძლო. მეგობრებო, რა დავიხარ? მეგობრებო, რა ცუდია ილია მეორეს გარდაცვალება. ხო. მაგას მეც მინდოდა, მაგრამ არა გია იყო სკოლაში. ხო, ანუ მე ავტომატ მე მოყვარს, ანუ სკოლაში ვიყავი და ანუ ილია მეორეზე, ანუ რაღაც ვიდეო გვანახეს რა, YouTube-ზე. ანუ რაღაც დაზაბილი იყო, ანუ რაღაც როგორ გითხრათ. კაი, მოგიყვებით რა უბრალოდ, ანუ ვიდეო იყო რაღაც დადებული და ანუ გვაყურებინეს, რომ ილია რომელი ილია მეორე რომელ წელს დაიბადა, გარდაიცვალა და ასე შემდეგ და ანუ ერთი ისეთი ნაწილი იყო რა, რომელშიც ამბობდნენ, რომ ანუ ილიამ რო მე ისა 2008-ში მსოფლიო ომში, ანუ გარდაცვალებები და დაჭირვებების რო გამოიყვანა და ნუ როგორ ვთქვა, ანუ იყო მათ მშობლებს მერე რაღაცა მის სახე არ მახსოვს რაც მე ზუსტად ბოდიშით. მაგრამ რავი რა ამბობ. ძალიან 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 მცირედ. და რა ცუდია, რომ ესეთი კარგი კაცი გარდაიცვალა. მაგ დროს ძალიან ბევრი ვიტირებ ყველა. ვისაც არ უყურია, მას არ უყვარებია ღმერთი. შეიძლება ვინმე არ იცის რა მერე. მაგრამ შეიძლება პატარა უმეტესობამ არ იცის ვინაა ილია მეორე, რადგან ჯერ პატარაა. ხო, მე და რეზი ცოტა პატარები ვართ, მაგრამ რეზი არის 8 წლის, მე ვარ 11-ის. ჩემი წელი დამავიწყე რა მაგარი. კაი, დავიწყეთ. 9 იანვარს გახდა 11 ხო, 9 იანვარს გავხდით 11-ის და დიდი ბიჭი ვარ. სვანეთში წასვლა გვინდოდა, მაგრამ ვერ მოახერხა. ისა 15 მეგობრებო, სვანეთში არ ვიყავი. მე მამაჩემი მეგობრებო, გადავბუგე. ვახ, easy, easy, ბენგ, ბენგ. მეგობრებო, ჩავრთო მაგარი ჰაკი. ჩავრთო მზა. არა. კაი, მეგობრებო, ეხა გიო ჩართავს. ტყვიების კულდაუნი არ ექნება, ანუ ეგრევე შეუძლია ტყვიების სროლა. ხო, ანუ ულტიმეიტია რა, ეს არის ამაში თუ ოდესმე მე დამარცხეს, რავი, დაუწერ 700 ანუ წამო, 3-3-ზე არის. აუ არა, ეს მოდი, მოდი. ეს ერთი კაცი იქ ხო? იქ გავიდა ყველა. აუ ბეიკონთან არ უნდა იმ ვითომ VIP მაგარტებს. მეგობრებო, გავამცნობთ, რომ ბევრი კაცი გვიმატებს Roblox-ზე და თუ თქვენი კომენტარებში დაწერეთ თქვენი სახელი და გვარი და სახელი გვარი კი არა. თქვენ სახელი Roblox-ში და დაგიმატებთ. ანუ ამ აქაუნტზეც, Trusted Wars-ზეც თუ რამეა. და ფოტო გადავიღეთ თქვენ სკინს და ჩატში ისქენეთ და ჩატში ვერ დადებენ ფოტოს, არ შეუძლიათ. მაგრამ უზერნეიმი მომწერეთ. ყველასი ვაფშე, ყველამ დაწერეთ უზერნეიმი, ვინც ხართ, ვინც არ ხართ. კაი, ცოტა რაღაც შავი ომარი იყო, არა იყოს. კაი. და სკინიც დაწერეთ კომენტარებში, როგორი სკინი გაქვთ, ხო? როგორია. მოდის აქ, აქედან მოდის, აქ ჩემ მხარეს მოდის ორი კაცი. იქ ნახეთ მეგობრებო, აქედან ნახეთ. რა ულტიმეიტ რაღაცა იყო. Easy, easy. ერთი აქედან არის? საიდან? Easy peasy, easy peasy. სამივე მე მოვკარი. მე მითხარია იქიდან ვინმე მოდის თუ არა აი აქედან. ჩემ ტაგნას შემოხედა ხოლმე და დაინახო. აი ეხა უარდან გეტყვი თუ აქედან ვინმე მოდის. აქედან მოდის ერთი კაცი. რეზიმ აქედან მოდის ერთი კაცი, დანარჩენი აქ არის. მან დგას ერთი. მოვკარი და მომკლა, ვაიმე. რაზიც მოკლეს. ათიანს უწერს აღო. პირველად მოკლეს. მე ვინც გიოს მოკლებს ისყოფ და ათიანებზე უმეწონა მადაში. ხო. მეგობრებო, ანუ ის ეხა ეს ძალა როგორც ანუ როგორ ის მაქვს რა რაღაც სულად რო ვჩდები, ეგ ამითი ვიშოვე რა, გიკითხავთ. ამ ჰაკით. უმაგრესი ჰაკია ერთ-ერთი, აი პრო ჰაკია მართლა. აქედან ვინმე მოდის? კი კაცო, შენ წინ არის ზუსტად. აუ შენ რო გიყურებდი მომეპარა და მომკლა. ზუსტად ვიცი ხო ეს სადაც არის, იმიტომ რომ აგერ არის, ხედავ. მოდი, მოდი, ბეიბი, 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 მოდი, ხედავ ბიჭო. ვინც არ იცის ჩვენი სკინები, საიდან დავითრიეთ, ზოგმა აი ეხა გაიცნო ჩვენი არხი და ვინმეც არ იცის ჩვენი სკინი, გაასახელა ჩვენი სკინი. რა მაგარი ლაპარაკი. აბა დაწერეთ კომენტარებში რომელი უფრო კარგი სკინია. ეს ორივეს ერთავითია, მაგრამ უფრო გიოსია. იმიტომ რომ მე ვიშოვე ორივე ჩემი ძმაკაცისავით. იმიტომ რომ ჩემმა ძმაკაცმა სტილაბანში რეები წამართვა, იცით, მილიონიანები, რავი, ტონა, ტონა. და ეხლა არ მაძლევს, მაგრამ მე თავისი აქაუნთი ავიღე, აი ეგ. აქედან ვინმე მოდის? ორი კაცი მოდის მაქედან. აქედან ერთი კაცია. აქედან ჩემ წინ ორი კაცია. ჩემ სკინზე უკვე არ მაქვს. ბიჭო, მომკლეს. რანაირად? აუ, ეს მარტო დარჩი ორის წინააღმდეგ. ნახე, ნახე, უყურე, უყურე. საიდან მოდის? ჩემ ტალას. გამიჭირა. აი, ორივე მაქედან არის. აუ, საიდან? მეგობრებო, ახლა გინდათ ვეღარ ანუ აღარ წავაგო. დავიწყო რეზი, ავტო. კი. ერთი, არ გქონდა? ორი, სამი. კი. მეგობრებო, გაქრა რა ყველა ეგრევე. ეხლა დაწერე ჰაკერ, ჰაკერო. ჰაკერ, ჰაკერ, ჰაკერ დაწერე რამდენიც უნდა. აი ერთხელ მოვკალი ხა აღარ. მე ჩემთან ეხა ჩაეტვირთა. ჩემთანაც. 9 წუთია მეგობრებო ვიღებთ. რა მაგარია. მე ჩემ წამში უკვე არ უნდა ჩემთან ეხა. რამდენი გავისვამე. კილ. კი, ნახე რა მოგიქნება, მოგიქნება. ნახე მოგიქნება ამ რა მინდა? დაილხოთ. ჩემთან იცი რას წერს? Lost. ჩემთან ეგეც არ გასულა დრო. აი, lost ეხა დაწერა ჩემთან. იქიდან მოდის, აუ, არ მომკლას. Yes. მომკლა? აქა შენთან. სულ წავიქცე. ბიჭო. არა. კარგი. წავაგეთ. უნდა ჩავერთო კილერი everyone. მეგობრებო, ჩავრთო ეხა ყველაფერი. მე ვაფშე, ყველა. იმენა. მეგობრებო, ჩავრთო გიჟი ვიცი ჩქარა. კაი, კი. ვიცი რომ ყველა მკითხე, საერთოდ ყველა. ნახე მეგობრებო, არ ირთვება არაფერი. კარგით მეგობრებო, ვიდეო უნდა დავამთავრო იმის გამო, რომ ძალიან ჭედავს, აი ძალიან ჭედავს და შემდეგ ზე ვაჭველი უფრო კაი ჰაკებით და კაი რაღაცებით დაგებმართებით. აბა, peace. თუ გინდათ მარდერს შერიფის part 2? ხო. მაშინ ეს ვიდეო part 2 არა, შემდეგი ვიდეო მარდერს. Part 2 სხვა რაღაცა, part 2 რო გაგრძელებ ეგ არის. თუ გინდათ შემდეგი ვიდეო, მაშინ ეს ვიდეო ერთ კვირაში, არა, ხუთ დღეში ავიდეს ავიდეს მაქსიმუმ ნახვებზე, 100 ნახვაზე. 100 ნახვაზე და 100-დან ნახევარს მაინც ქონდეს დალაიქებული. ხო. და გამოვა part 2. ხო, დალაიქეთ და გამოიწერეთ ვიდეო რა. აბა, peace.